სახალხო კონტროლი და აჭარის ტელევიზიის გადამღები ჯგუფი ტოვებს ბათუმს და მიემგზავრება კახეთში. დღეს სახალხო კონტროლი და სურსათის ეროვნული სააგენტო ეწვევა დედოფლისწყაროს ხორცის მაღაზიებს. ასევე ჯგუფი გაჩერდება ბარჯისხევში, იქ სადაც უამრავი ტურისტი ჩერდება, ისვენებს, შედის ტრაფიკოების ობიექტებზე და ასევე ყიდულობს პურს და ხაჭაპურს. Და მოდით ნახოთ, შიგნით რა ხდება. საშინელებათა ფილმში მგონია თავი, ცხობელს არ აქვს ხელის დაბანის საშუალება. იმიტომ რომ ვენდობი? ალბათ თქვენ ნახავთ ახლა კადრებს, რომელიც ჩვენ მაშინ დახვდა. საშინელი ანტისანიტარია. ელობა იყო რომ დაეკეტათ მწვანე ბუზები ნახეთ აი როგორ ესევა მწვანე ბუზები და ბუზები ჩამხჩვალი ამ წამყაყებულ წყალში. ნამდვილი ნაგავ საყრელია. აი აქედანაც თქვენ შეგიძლიათ ნახოთ რამდენი ნაგავია. აქ დგას ესეთი გაფუჭებული, აყრელებული, უკვე ძაფრი თევზის სუნი. მერწმუნეთ, საზოგადოება არ შეფოთება ამას რომ ნახავთ. დედოფლისწყარო ხორცის რეალიზაცია წერტილები ძალიან მნიშვნელოვანია თუ როგორ იყიდება რამდენად უვნებლად ხორცი ვინაიდან ამ ხორცის მომხმარებელი არის ფაქტიურად ძალიან დიდი ნაწილი საქართველოსი მოდით ნახოთ თუ რა პირობებში და როგორ ხდება ხორცის რეალიზაცია არ შანსი არ არის ეხა ფეხს მატკენ და პატრულს გამოვიდა როგორც შემოდის, ისე შემოვა მეც. შე რა უფლებაა? შე რა არის საღორია რომ ეწევით აქ? თქვენზე არ მოხმედებს ის რომ მოწევ არ შეიძლება, ან რას მეჭიდავები? ბუნაგია, ჩვეულებრივი ბუნაგია, ხორცის რეალიზაციო წერტილი, ნახეთ, ან რა მდგომარეობაა და ან რა პირობებია. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ მასშტაბული რეიდი დაგეგმა დედოფლისწყაროში და ძირითადად ჩვენ ობიექტივშიც მოხდება ხორცის რეალიზაციო წერტილები. სურსათის ეროვნულმა სააგენტომ აღმოაჩინა სასაკლაოს გვერდის ავლით დაკლული ხორცი. სწორია? დიახ, სამართლებრივი ნიშანების და ვეტერინარული ზედამხედველობის განახორციელებელი დოკუმენტის გარეშე ხორცის რეალიზაციის ფაქტი არის. რა მაინტერესებს ძირითადად რა რისკები არსებობს, რატო ამოწმებთ და რატო არ შეიძლება სასაკლაოს გვერდით ავლით იყოს დაკლული ღორი და საქონელი? ზოგადად ჭირდება ვეტერინარის მიერ შემოწმება, როგორც დაკვრის წინ, ასევე დაკვრის შემდეგ. რაიმე დაავადება ხომ არ აღინიშნება კონკრეტულ ტრანსპორტს ან პირუტს. აი ასეთი ტილოები იყოს და აი ესეთი ტილოებით იწმინდებოდეს მაგიდები, დანები. აი ესეთი პირობები იყოს, აი ესეთი სიბინძურე იყოს. არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება. მინდა ასევე გაჩვენოთ სამაცივრე დანადგარი, აქაც ნახეთ რა მდგომარეობაა. აი ეს არის მაცივარი, სადაც ახალი ცოცხალი ხორცი ინახება. ნახეთ აი რა მდგომარეობაშია, რა სიბინძურია, თვითონ აი ეს ნახეთ ნაწილაკები. ნახეთ აი რა სიბინძურია და ამას ჩვეულებრივად მე ვიყიდით და ჩვენ ოჯახებში, ჩვენ შვილებს და ჩვენ მომავალ თაობას ვაჭმევთ და რა თქმა უნდა ჩვენც მივირთვეთ ბუზების რაოდენობა. თქვენ თვითონ უყურებთ ენ რაოდენობით არის მაცივარი დაუსუფთავებელი, დაულაგებელი და ეს არავითარ შემთხვევაში არ შეიძლება იყოს. კუნძები უნდა მუშავდებოდეს და აი ნახეთ მარილიც და შესაბამისად და კუნძების მდგომარეობაც ნახეთ. ანუ აქ არის სრული ანტისანიტარია და სურსათის ეროვნულმა სააგენტომ შესაბამისი კანონით გათვალისწინებული ზომები გაატარა. და ეს ხორცი ექვემდებარება დალუქვას და შემდგომ განადგურებას. და აი ესეთი ხორცაკეპი, მანქანა, რომელშიც დარწმუნებული ვარ, აი ნახოთ, ჩავხედოთ, კი ბეტონო, არის უკვე განატარები, ნახეთ, ყველანაირი დასუფთავების გარეშე. შემდეგ უკვე მეორე მყიდველს რომ მოუნდება მომხმარებელს, მას ვითომ და დაუსუფთავებენ.
აი ამ ბინძურ ნიჟარაში, მაპატიეთ, აი ამ ბინძურ ნიჟარაში გაურეცხავენ ხორცს და შემდეგ აი ამ ბინძურ მანქანაში გაუტარებენ. აი ნახეთ და აქ მე იყიდის მომხმარებელი და მიიტანს სახლში და მიირთმევს. იმასაც კი არ კადროლობენ, რომ მკვდარი ბუზებისგან გაანთავისუფლონ ეს ტერიტორია. და ეხა ნახეთ აი ტარაკან. აი ტარაკან. ანუ მაღაზიებში არის. არაკნებიც, ბუზებიც, რაც ყოველთვის დაუშვებელია და ეს არის სუბტატილო, რომელზეც იმშრალებენ ვითომ და სუბტა ხელს. აი ამ მაღაზიის დასუბთავებით ძალიან რო თაიღლებიან, აქ ისვენებენ მერე. თამაშობენ არც და ეწევიან აი სიგარეტს. აქ ცივილიზაციაში შემოვედით, სიგრილია, მაღაზია სუფთაა, სასიამოვნო, დახლზეც განლაგებულია პროდუქცია ძალიან მიმზიდველად, ლამაზად, გადაფარებულია, ბუზები საერთოდ მე ყოველ შემთხვევაში ვერ უყურებ და არ არის. მე სიამოვნა რომ შემოვედი ამ მაღაზიაში, ხორცის დასამუშავებელიც არის სუფთა, გაპრიალებული, მაცივრებიც არის ვიზუალურად გარედან სუფთა და შიგნით შევიხედოთ, აი შიგნითაც ნახეთ თუ როგორ არის დაკიდებული უჟანგავ ლითონის კაუჭებზე. ეს არის ზუსტად გვერდით მდებარე მაღაზია. შეიძლება თურმე რომ აქაც არსებობდეს სუფთა და მოწესრიგებული მაღაზია, მაგრამ მე უყურებ ახლა ერთ რამეს, მე მაინტერესებს ახლა სურსათის ეროვნული სააგენტო თუ რა აღმოაჩინა ამ მაღაზიაში, სამწუხაროდ ამ მაღაზიაშიც დარღვევა არის და ეს არის როგორც ვიცი ვადაგასული ხორცი, ხო? სამწუხაროდ გუშინ გაუვიდა აღნიშნულ პროდუქციას მოვადა 48 საათი, რის შედეგადაც ჩვენ ვახტინეს სურსათის ამოღება და დალუქვა გასანადგურებლად. ძალიან გული დამწყდა, მაგრამ კანონი კანონია და სამწუხაროდ ვადაგასული პროდუქცია მაღაზიიდან ამოღებულია, დალუქულია და ექვემდებარება განადგურებას. განადგურებას. ისევ დედოფლისწყარო, ისევ ხორცის მაღაზია. ეს სამივე ხორცის მაღაზია ძალიან ახლოს მდებარეობს ერთმანეთისგან და ანუ ეს წერტილია, სადაც ხორცი იყიდება. სიმართლე გითხრათ, რაღაც უკვე რომ შემოვედი, რაღაც სუნი უკვე არ მესიამოვნა. აქ რა პრობლემაა? აქ არის ორი ხორცი, ვეტმოწმობა ფორმა ორის გარეშე, ნიშანდების გარეშე და ახლა ვახდენთ მის დალუქვას. ანუ აქაც არის სასაკლაოს გვერდით ავლით ხორცი შემოტანილი. აი ნახეთ ხორც როგორ ანადგურებენ. აი შეხედეთ, ეს ხორცი ექვემდებარება განადგურებას. აქ არის საქონლის ხორცი, რომელსაც აი ფორმა ორი და ნიშანდება აქვს. ძინია, მე ამას ვერ ავწერ და თუ შეიძლება რომ აგვიწერო. აი ასე არის განლაგებული ხორცი, ტანხორცი მაცივარში. და აქაც არის, აი ნახეთ ამის გარეცხვას რატომღაც არ ახდენენ. აი ნახეთ, აი ეს არის ერთი მომხმარებელი. შემდეგ მოვა მეორე მომხმარებელი, შეუკვეთავს ხორცის გატარებას და აი ესეთ პირობებში გაატარებენ ხორცს. აი ნახეთ, აი ეს ნაწილაკებიც არის გასატარებლად ფარშისთვის გამზადებული. აი ეს ნაწილაკებიც, აქაც სანიტარული მდგომარეობა დამაკმაყოფილებელი არ არის და ამას გაჩვენებთ. აი აქ ნახეთ ხორცის ნაწილაკები, კედელი რა მდგომარეობაშია. აი აქ არის დამპალი ხორცის ნაწილაკები, ნახეთ როგორ არის კუნცთან. აი შეხედეთ, აი ილუქება ხორცი, რომელიც უნდა განადგურდეს და უნდა განადგურდეს იმიტომ, რომ სასაკლაოს გვერდით ავლით არის შემოტანილი ობიექტზე და მისი ჯამთელობა არ არის დადასტურებული. ამ ხორცმა შეიძლება არაერთი ადამიანის, ათეულობით ადამიანის ჯამთელობა რისკის წინაშე დააყენოს. ეს არის კანონის მოთხოვნა და კანონი ითხოვს, რომ სასაკლაოს გვერდით ავლით თუ კი სადმე აღმოჩნდება ხორცი, აუცილებლად უნდა განადგურდეს. აი ახლა მინდა გაჩვენოთ ერთი რამ, რაც ძალიან არ მომწონს. ნუ ეს არის ზეწრის რაღაც დაგლეჯილი ზეწარი, ძველი დაგლეჯილი ზეწარი.
ნახეთ, ეს ტილოებად გამოიყენება, მაგრამ აი რამაც ძალიან გამაღიზიანა, მინდა ჩაგახედოთ ყუთში. ანუ რა არის ამ ყუთში განსხვავებული და განსაკუთრებული? ეს ის არის, რომ ხორცის გასატარებელი, აი რითიც ჩვენ ვაწოებით ხორცის მანქანაში, ხორცაკებ მანქანაში, ხორცს რო გატარდეს, აი ეს არის აი ამ სიბიძურეში და ამას არავინ არ გარეცხავს, ამოიღებენ და ჩვეულებრივად იხმარენ ხორცის გატარების დროს. რა თქმა უნდა, ეს უკვე აისახება ხორცის უვნებლობაზე. ანუ მიკრობთა საერთო რაოდენობა იქნება რა თქმა უნდა მომატებული. კუნძები არის ძალიან ცუდ მდგომარეობაში, კუნძები ყოველდღიურად უნდა იფხიკებოდეს აუცილებლად, უნდა იწმინდებოდეს, ამის გადახერხვა უნდა მოხდეს, თუ კი არის აი ესეთი დაზიანებული ნაწილაკები და აი ესენი არც ერთი არ უნდა ადიოდეს, აი ეს არც ერთი არ უნდა გადიოდეს, ნახეთ? აი ეს არც ერთი არ უნდა ადიოდეს, აი ეს არის ვითომ და კუნძის, არ ვიცი, საწმენდი თუ ალბათ გადასაფერტხი, ნახეთ? აი გაზეთილი არის ცხიმში და აი ამით სუფთავდება მხოლოდ და მხოლოდ კუნძი. მე მინდა თქვენი ყურადღება მივიპყრო იმაზე, თუ რა მდგომარეობაა მაცივრის ქვევით. აი ნახეთ. აი ნახეთ, აი რა მდგომარეობაა, შეხედეთ. აი იატაკი რა მდგომარეობაშია. მოდით აი ეს ყუთიც გამოწიოთ. აი ნახეთ რა მდგომარეობაშია, რა ვლაპარაკობდები, ნახეთ რა ხდება. შეხედეთ. აი რა სიბინძურია, ნახეთ? აი ეს არის ხორცის მაღაზია, სადაც უნდა იყოს სტერილური სისუფთავე და ამ მაღაზიაშიც მე პატრონი არ იწუხებს თავს, აქვე ზის და აქვე ეწევა, აი ნახეთ. 44 და 800. აი ეს ხორცი მთლიანად ექვემდებარება განადგურებას. ბატონო გიორგი, რამდენად კმაყოფილი ხართ დღევანდელი რეიდით? რუსეთის სააგენტოს ინსპექტორების მიერ სისტემატურად ხდება შემოწმება ხორცის არეალიზაციო ობიექტების, სადაც ყურადღება მახვილდება როგორც სანიტარულ ჰიგიენურ მდგომარეობაზე, ასევე ხორცის ნიშანდება, ეს ვეტერინარული დაკვლის შემდგომი შემოწმება და ეძლევათ ასევე მითითებები, რომლის გამოსწორებაც ხდება, თუმცა დარღვევებსაც აქვს ხოლმე ადგილი და დღევანდელი დღეც ამის შედეგია, რომ გამოვლინდა როგორც ხორცის რეალიზება ვეტერინარული ფორმა ნომერი 2-ის გარეშე, ასევე გამოვლინდა ვადაგასული ხორცის რეალიზება და შესაბამისად გატარდა სანქციები.